პირველად ბოლო 17 წლის განმავლობაში საფრანგეთს სოციალისტები მართავენ. ნიკოლა სარკოზი პოლიტიკიდან მიდის. პატივიცეთ ხალხის არჩევანს, მე ვერ შევძელი ფრანგების უმეტესობის დარწმუნება და ამ მარცხზე პასუხისგებლობას მთლიანად საკუთარ თავზე ვიღებ. ეს არის პრეზიდენტის სიტყვები, რომელმაც 3%-ით წააგო არჩევნები. ფრანსუა ოლანდთან ერთად ყურადღების ცენტრში მომავალი პირველი ლედიც ექცევა ახალი პრეზიდენტის ოფიციალური მეგობარი ქალი, საფრანგეთში ცნობილი ჟურნალისტია. საფრანგეთში სოციალისტები გამარჯვებაზე იმობენ. ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობიდან 17 წლის შემდეგ პირველად ქვეყანას სათავეში ისევ მემარცხენე ლიდერი ჩაუდგება. მე ვარ საფრანგეთის ახალგაზრდების პრეზიდენტი. მე ვარ საფრანგეთის საერთო სიამაყის პრეზიდენტი. მე ვარ პრეზიდენტის სამართლიანი ქვეყნისა. დაიმახსოვრეთ დღევანდელი ჩვენი შეკრება აქ ბასტილიის მოედანზე, რადგანაც ეს დღე ევროპაში ცვლილებების დასაბამი გახდება. Ახალ პრეზიდენტთან ერთად მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში საფრანგეთის მომავალი პირველი ლედიც მოექცა. 47 წლის ვალერი ტრიერვაილერი პოლიტიკური ჟურნალისტია. ანალიტიკოსები ოლანდის გაპრეზიდენტების შემდეგ ევროზონაში მოსალოდნელ გარდამტეხ ცვლილებებზე საუბრობენ. სოციალისტების ლიდერი აპირებს გადახედოს ევროპული ბიუჯეტის შესახებ შეთანხმებას, რომელსაც ანგელა მერკელი და ნიკოლა სარკოზი უჭერენ მხარს. გერმანიის კანცლერი პირველი ევროპელი ლიდერი იქნება, ვინც საფრანგეთის ახალ პრეზიდენტს შეხვდება. ფრანსუა ოლანდის გერმანიაში ხელგაშლილი ველოდები. ჩვენ ინტენსიური საუბარი გვექნება, რადგან ფრანგულ-გერმანული თანამშრომლობა ევროპისთვის მნიშვნელოვანია. ფრანგებს მემარცხენე ლიდერის მმართველობის მიმართ განსხვავებული მოლოდინი აქვთ. სარკოზისა და მერკელის ალიანსის საფუძველზე გამყარებულ ევროპას კოლაფსი ემუქრება. არ მგონია ოლანდი შეძლოს საერთაშორისო დონეზე ისეთ მნიშვნელოვან სამიტებზე, როგორიცაა დიდი ოცეული და დიდი რვიანი პრობლემები ისევე წარმატებით წამოჭრას, როგორც მას სარკოზი ახერხებდა. ოლანდის გაპრეზიდენტება არის შესაძლებლობა ქვეყანაში არსებული სოციალური უთანასწორობა და სიღარიბე აღმოიფხვრას, თუმცა მოცემული ეკონომიკური კრიზისის პირობებში ეს რთული იქნება. სწორედ ეკონომიკური კრიზისი გახდა ის გადამწყვეტი საკითხი, რამაც საფრანგეთის პრეზიდენტის არჩევნებში დამარცხება განაპირობა. ნიკოლა სარკოზი ფრანსუა ოლანდს მომდევნო 5 წლით ქვეყნის მართვის უფლებამოსილებას ოფიციალურად ერთ კვირაში გადასცემს. თვითონ კი, როგორც მანამდე არაერთხელ უთქვამს, პოლიტიკიდან წასვლას აპირებს. სადა რიგითი ფრანგი მოქალაქე გავხდი. ახლა ჩემი ქვეყანა მთელი გულით უფრო მეტად მიყვარს, ვიდრე ოდესმე მყვარებია. ნიკოლა სარკოზი 1991 წლის შემდეგ პირველი ფრანგი პრეზიდენტია, ვინც მეორე ვადით არჩევნებში გამარჯვება ვერ შეძლო.